აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და საფეხბურთო კლუბ ტორპედოს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. თანამშრომლობის ფარგლებში იგეგმება ერთობლივი კულტურული და სპორტული ღონისძიებების გამართვა, სტუდენტებისა და სპორტსმენებისთვის სხვადასხვა საგანმანათლებლო შემეცნებითი აქტივობების განხორციელება, ცხოვრების ჯანსაღი წესის პოპულარიზაცია, ასევე ტორპედოს შესახებ წიგნის გამოცემა და ასე შემდეგ. დოკუმენტს ხელი აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორის მოადგილემ შალვა კირთაძემ და ტორპედოს გენერალურმა დირექტორმა გიორგი მჭედლიძემ მოაწერეს. ტორპედო ქუთაისის სული და გულია და ამცხოვრების ეპიცენტრია ამ ქალაქისთვის. შეხვედრა იყო, ვისაუბრებთ გეგმებზე, წარსულზეც ვისაუბრეთ და ძალიან სასიამოვნო ის, რომ ნიუჟენი არის ფლობელი დღეს ტორპედოსი, ბატონი დათო კერესელიძეც ბრძანდებოდა, რომელიც ჩვენი უნივერსიტეტის მეგობარია უკვე წლებია და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს გუნდი, რასაც ტორპედო ქვია, იმ ხელმძღვანელობით და იმ შემადგენლობით, ვისაც ფეხბურთელები ქვია, ნამდვილად მიაღწევენ წარმატებებს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი დღეა იმ მხრივ, რომ ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტის და ტორპედოს თანამშრომლობის მემორანდუმი ალბათ ბუნებრივი ნაბიჯი იყო, რომელიც უნდა გადადგმულიყო. ეს ორივე მხარისთვის იქნება სასარგებლო, ვფიქრობ და ჯერა, რომ თუნდაც ჩვენი ნებისმიერი კომუნიკაცია იქნება ეს გულშემატკივართან, სტუდენტებთან, პროფესორ მასწავლებლებთან, მხოლოდ და მხოლოდ პოზიტიური იქნება იმ მხრივ, რომ ბევრი ღონისძიება გვაქვს დაგეგმილი, სადაც საინტერესო შეხვედრები, ხალხთან კონტაქტი, მეტი იდეის გაზიარება გახდება შესაძლებელი. მესამები დღევანდელ დღეს გავიხარდა ძალიან უნივერსიტეტთან თანამშრომლობა, კოლაბორაცია, ნამდვილად წინგვლის მრავალი საინტერესო შეხვედრები. დაიგეგმა ქუთაისის ტორპედოს წინის გამოშვება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ამ ქალაქისთვის და წინ საინტერესო დღეები გველის. მაშინ, როდესაც ქალაქს სულიერებაში ძალიან გაუჭირდა, ადამიანთა გარკვეულმა ჯგუფმა გადადგა ნაბიჯი, რომლითაც ქუთაისის სულიერება გადაარჩინა. ტორპედო თავის მოწოდების სიმაღლეზე დგას. ამისათვის მადლობა მათ. გარკვეულმა ჯგუფმა ადამიანებისა ვიფიქრეთ, რომ ძალიან მიზნობრივი იქნებოდა ტორპედოს და აკაკი წერეთლის უნივერსიტეტ შორის ურთიერთთანამშრომლობის ხელშეკრულება გაფორმებულიყო. მით უმეტეს, მეპატრონე გუნდის არის თბილისის ერთ-ერთი მოწინავე უმაღლესი სასწავლებელი. ტორპედო, ქუთაისი და აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი 1:2 შემადგენელი ნაწილია. მათ ერთად ყოფნას მივესალმებ.